სამწუხაროდ ვერც ერთი ნიშანი ვერ გამოიცანით. ეგ იმიტომ რომ ხათაბალა ნიშნებია შენ მასწავლე. აბა შენ გამოიცანე ჩემი ნიშნები. თქვენი ნიშნები? ხო, ჩემი ნიშნები. კარგით. აბა აი ეს რა არის? რა თქმა უნდა ეს არის ზდექ-ნიშანი, მაგრამ აი ეს ჭიქა რას უნდა ნიშნავდეს? რას ნიშნავს და ზდექ ჩაიდალი შეგერგება არ დაეცრები. აბა ეს რა არის? წარმოდგენა არ მაქვს. ეს არის ფრთხილად მამედოს ფარნიკია. ასეთი ნიშანი არ არსებობს. როგორ არ არსებობს? ჩემ ფარნიკთან ადგას. მე დავდგი. კარგით. გადავიდეთ შემდეგ ნიშანზე. აბა ეს რა არის? რა შეკითხვა, რა თქმა უნდა ეს არის შუქ-ნიშანი. არ არის სწორი. ეს არის ნიშანი, რომ პამიდორი მწიფდება. როგორ? როგორ და ჯერ მკვახია, მერე დასამწიფებლად ემზადება და პამიდორი დამწიფდა. კარგით. აი, ახლა პრაქტიკაში გამოვცადოთ თქვენი უნარები. თქვენ დაჯდებით საჭესთან და ავტომობილს წაიყვანთ მეტრო ღრმაღელის მიმართულებით. ბოდიში მასწავლებელო, რა სიღრმეა ეგ? რა? ღელე. რა ღელე? ღრმა ღელე. რა სიღრმე უნდა იყოს, ხომ გითხარით ეგ მეტროა. ხო და რამდენი მეტროა მაგას გეკითხე? მეტრო რამდენი უნდა იყოს? მეტრო ერთია. აჰა, ერთი მეტრო რა ღრმა მასწავლებელო. მაგას ჩემ ჯიბი თავისუფლად გავა. ადრე მე მყავდა დაიხაჩუ დაძველდა მეთქი ნიხაჩუ. ვიყიდე მაღალი ჯიბი გვიას 20 სუბარუ. ამით ყველგან გავა. კარგით, თქვენი ჯიპით წავიდეთ.